მოგესალმებით ბავშვებოთ. ვინც ესწრებოდა ჩვენ ლექციებს, ძალიან ბევრ თემებს შევეხეთ, ხო? შევეხეთ რესტავრაცია როგორ ხდება, ნივთის მოპოვება როგორ ხდება, არტეფაქტების დამუშავება როგორ ხდება, როგორ არის ბიოლოგია, როგორ არის ქიმია ჩართული აი ამ პროცესებში და ეს ჩამოთვლილი დისციპლინები განსაზღვრელი ფაქტორებია იმისი, თუ როგორ უნდა მოუაროთ ნივთს, როგორ უნდა შევინახოთ, როგორ უნდა მოპოვების დროს როგორ უნდა დავიცვათ სიფრთხილე, რომ იგი არ გაფუჭდეს და არ დაზიანდეს. ეს პროცესები ჩვენ, ვინც ესწრებოდა ლექციებს, ძალიან კარგად და საფუძვლიანად სხვადასხვა მიმდინარეობის და მიმართულების ლექტორებმა ძალიან კარგად აგვიხსნეს ჩვენ და ახლა ჩვენ მივადექით თემას. რა ხდება, როცა აი ეს ამოღებული მასალა ხდება მუზეუმში? რა პროცესებს გადის, ან საერთოდ რა დაწესებულებაა მუზეუმი? აბა რა წარმოდგენა გაქვთ, რა ხდება მუზეუმთან დაკავშირებით? თქვენ ძალიან ბევრჯერ ახართ ნამყოფები, მე ვიცით მუზეუმში. სხვადასხვა გამოფენები გაქვთ ნანახი, სხვადასხვა ეპოქები გაქვთ ნანახი, ხო? ძალიან აქტიურად ახართ ჩართული სამუზეუმო ცხოვრებაში. აბა რა გგონიათ, მარტო საგამოფენო დარბაზებია ეს სამუზეუმო ცხოვრება, როგორ ფიქრობთ? აი იმის იქით რა ხდება, ან როგორ ხდება ნივთების განლაგება ექსპოზიციაზე, რა კუთხით აწყობენ ნივთებს, აი რა აი მოგწონთ ყველას, ხო, რომ შევდივართ სილამაზე ამდენი რაღაცადებს? აბა კატო, შე როგორ ფიქრობ? კატო, აბა შე რას გვეტყვი? გარდა იმისა, რასაც ნახულობთ, რა წარმოდგენა გაქვს, რა არის მუზეუმი? მუზეუმი არის ადგილი, სადაც ხამურები არის ბევრი ექსპონატთან ისტორიული ნივთი. კი ბატონო, კი. საშუალებას აძლევს ადამიანს და ვიზიტორს, რომ შეიძლება გაიწვიოს ისტორიული ისტორიის ან კონკრეტულ დარგს, რაც ხო. შეუძლებს რომელი შეიძლება. აი რა ხდება, აბა მარია, შე როგორ ფიქრობ? აი რა ხდება ახლა? ხო, თუნდაც ეგ აი ყველა აი რა წარმოდგენა გაქვთ აი თქვენ მუზეუმს, რომ მე ანუ ან სხვა ვინმე, ვინც გეტყვით აი მუზეუმი, ყველა ხართ ნამყოფები და არა მარტო თბილისში. მე ვიცი, რომ თქვენ საზღვარგარეთაც ძალიან ბევრ მუზეუმში ხართ ნამყოფები. აი მუზეუმი და რა ხდება? ხა მარტო გამოფენილი ნივთებია, უყურებთ და მივდივართ სახლში. აი რა კულტურა. კი ბატონო, სწორია, იმ ქვეყნის კულტურა, იმ ქვეყნის ტრადიცია გადმოცემული, ისტორია გადმოცემული, ასევე კატომ ძალიან კარგად აღნიშნა, რომ როგორ ანუ თემატიკის მიხედვით, ისტორიული თემატიკის მიხედვით შეიძლება იყოს აი ეს ნივთები დალაგებული. კიდევ? კიდევ ის შემიძლია ემოციური ფაქტორიც არის ამ. კი, ადამიანები ძალიან დიდ ემოციას იღებენ მუზეუმებში შესვლის. კი ბატონო. ხო, აი აი მაგას მაგაზე მინდა რომ მივიდე, ახლა მაგ თემამდე მინდა რომ მივიდე. ძალიან უძველესი 5 მილიონ ექსპონატამდე დევს ჩვენთან მუზეუმში, ხო? ჯერ მარტო საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. ხა თქვენ რა გგონიათ? ეს 5 მილიონი ექსპონატი, როგორი რამ უმრავლესობა იქიდან, რამ ხელა სიძველის არის, ხო? დღეს და გუშინ ამოღებული, მიწიდან ამოღებული მასალა, ეს ნამდვილად არ არის. აბა ლუკა, შენ მიპასუხე, როგორ ხდება აი ამ მასალის შენახვა? აბა როგორ ფიქრობ შენ, რა არის აბა განმაპირობებელი, განსაზღვრელი ფაქტორი? რო არ გაფუჭდეს, აი რო არ დაზიანდეს, რას უკეთებენ რესტავრატორ? კი ბატონო. კი არის მას ამასალა არის, რომელი ეპოქაში არის მას შექმნილი და ასე. კარგით, ნახეთ, აქ გაჟღერდა ორი ფრაზა: კონსერვაცია და რესტავრაცია. ორი ფრაზა. აბა ვინ მეტყვის ახლა? მე ვიცი, რომ თქვენ იცით და ეს მასალა ასე თუ ისე დიდი რაოდენობით და დიდი მასალა წიგნებში არ არის ჩვენ სახელმძღვანელოებში, რასაც გავდივართ ამ თემებთან დაკავშირებით, მაგრამ ეს ორი ტერმინი მე უნდა ვფიქრობდე, რომ თქვენ ჩვენ შევხვდა. რა განსხვავება? კონსერვაცია არის შენახვა და რესტავრაცია არის აღდგენა. კოჩახ, კარგი გოგოხა. კონსერვაცია გახლავთ შენახვა და რესტავრაცია უკვე აღდგენა. აბა ვინ მეტყვის? ლუკა, აბა შენ თუ მეტყვი. როგორ გონია რესტავრაციას ვინ აკეთებს, როგორ აკეთებს, რანაირად აკეთებს, რა ხალხი არიან საერთოდ ეს რესტავრატორები? რა წარმოდგენა გაქვს აი ამ საკითხთან დაკავშირებით? რესტავრაცია მეცნიერულად ხდება, რაღაცა კომპიუტერულად, კომპიუტერის საშუალებით
და ტექნოლოგიის საშუალებით ხდება ამჟამად რესტავრაცია. აა სხვადასხვა ტექნოლოგიებით ხდება აღდგენა. რეკონსტრუქცია. რეკონსტრუქციაც აბ ვინ არის ჩართული? რა პროფესიის ადამიანებია რეკონსტრუქციაში ჩართული? რეკონსტრუქტორები? აი, ახალი ტერმინი დავამკვიდრეთ. ამ მიმართულებით რეკონსტრუქტორები ძალიან კარგი. ჩვენ გავითვალისწინებთ ამ ფაქტორს და სადღაც რაღაცა დებულებაში, სამუზეუმო დებულებაში აუცილებლად გავწერთ აი ამას, რომ ეს არის რეკონსტრუქცია. კი ბატონო, რესტავრატორები და წარმოიდგინეთ, როგორი განათლებული, როგორი მომზადებული უნდა იყოს და როგორი პასუხისმგებლობაა რესტავრაცია რესტავრატორი თვითონ ეს პროფესია, იმიტომ რომ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას მოითხოვს. რადგან არ უნდა დააზიანოს ნივთი, ზუსტად უნდა განსაზღვროს ეპოქის შესაბამისი დეტალები, ზუსტად უნდა იცოდეს, ანუ ეს ქიმიურად როგორ უნდა დამუშავდეს, ზუსტად უნდა იცოდეს იქ ლაბორატორიულად აღმოჩენილი ბიოლოგიური მასალის არსი. რიშიკ შემთხვევაში გააჩნია როგორ არის მიწიდან ამოღებული, ანუ ნივთი რა მდგომარეობას ინარჩუნებს, იმაზეა დამოკიდებული თუ რა სახის ფორმა მიეცემა მის შენახვას. მოხდება აღდგენა მთლიანად, ანუ ერთი ვარიანტია, რომ მთლიანი აღდგენა მოხდეს იმ ეპოქის შესაბამისი, იმ დროის შესაბამისი სიუჟეტით, ან კიდევ დარჩეს ისე, თუ აღარ ექვემდებარება აღდგენას, დარჩეს ისეთივე მდგომარეობაში, როგორიც არის, ხო? აი თქვენ, მე ვიცი, რომ იყავით მუზეუმში, მუზეუმის შესასვლელში დაგხვდათ ერთი დიდი უზარმაზარი, ის რა ქვია, ქოთანი კი არა, არა, დოქი არა, ჭურჭელი თიხის, ხო? რომელიც სხვადასხვა სამეურნეო დანიშნულებისთვის იყო განკუთვნილი. თუ არ ვწდები, მე 3000 წლეულს მიეკუთვნებოდა ეს უზარმაზარი თიხის ჭურჭელი. მასზე ნახეთ პირვანდელი სახის თიხის ორნამენტები, თავისი ფორმები შენარჩუნებული იყო. ხოლო ნახევარი ჩვეულებრივი თიხის სხვა მასალით იდენტიფიცირება რომ მომხდარიყო, სხვა მასალით იყო ამოშენებული. აი ამას როგორ ფიქრობთ, რატო მიმართავენ რესტავრატორები? აი რა ხდება? რატო დატოვეს? განაშეეძლოთ რომ მათ ეს შეევსოთ? აბა რა ხდება ამ დროს? კატო, აბა შე როგორ ფიქრობ? კი კატო, შემიძლია კითხვა გავიმეორო. რიგ შემთხვევაში ნივთებს მთლიანად ავსებენ, ანუ პირვანდელ სახეს უბრუნებენ. რიგ შემთხვევაში რესტავრატორები ტოვებენ ამ ნივთს, ჭურჭელს, ღიად არ ქვია ამას, ნუ სხვა მასალით ავსებენ, ფორმას აძლევენ, რომ ჩვენ შევძლოთ მისი იდენტიფიცირება, ანუ განსხვავება ძველის და ახალი მასალას შორის. და აი ამას რატო აკეთებენ, რა ხდება? მას რომ ახლის ფონზე ორიგინალი გამოჩნდეს? ახლა რომ ახალი მასალის ფონზე რომ ჩადეს, რა იყო აღდგენამდე? ხო, ანუ ანუ რიგ შემთხვევაში, როდესაც არ ხერხდება შესაბამისი მასალით, შესაბამისი აი ქმედებით პირნივთის პირვანდელი სახის დაბრუნება, აი ამ შემთხვევაში განსხვავება თვალნათლივ ჩანს, ანუ მასალით, რაღაცა გარკვეული მასალით ავსებენ, როდესაც ჩვენ შეგვიძლია აი ეს ორი მომენტი, აი ეს ორი მომენტი განვასხვაოთ. ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ფართო სამუშაოებია ეს სარესტავრაციო სამუშაოები. ასევე გარდა რესტავრატორისა, არქეოლოგსაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მოეთხოვება, იმიტომ რომ თითეული ნივთი, რომელიც ამოდის მიწიდან, თიხა იქნება ეს ადამიანის სხეული, ბრინჯაო, ლითონი, ყველას თავისებური დამუშავება სჭირდება. მაგალითად, თუ ძალიან დიდი ხანი ნივთი, განსაკუთრებით ადამიანის გენეტიკური მასალა მიწაშია, მისი აი ესე უცფად ამოტანა და მზისხივების მოხვედრა ფაქტიურად არ შეიძლება, იმიტომ რომ ფერფლად იშლება და ამისი ნათელი მაგალითი გვქონდა
აბანოებთან, როცა მიმდინარეობდა ახლა უკვე 50-მოწამეთა სახელობის ტაძარი, სადაც მდებარეობს დღევანდელ ანუ ახლანდელ ადგილას, იქ როდესაც მიმდინარეობდა გათხრები, ზუსტად ასე დაიფერფლა ერთ-ერთი ადამიანის სხეულის ნარჩენი, ვერ მოხერხდა მისი შესაბამისი ჭურჭლით გადმოტანა და ამ დიდმა განსხვავებამ ნესტი, სიცივე, სიბნელემ, ზისხივების ემოქმედებამ იგი მთლიანად ფერფლად აქცია. ასევე ხის მასალა და სხვადასხვა მასალა თუ ნესტიან გარემოში ხდება, მისი შესაბამისი გარემოთი გადმოტანა უნდა მოხდეს სარესტავრაციო დარბაზებში, რომ ნივთის გაფუჭება არ გამოიწვიოს და უამრავი პატარ-პატარა ნიუანსია, სადაც ძალიან დიდი ცოდნა საჭირო. მუზეუმში მოხვედრილი ნივთები, ესე იგი, იწმინდება, ლაბორატორიულად მუშავდება, არქეოლოგების და შესაბამისი სპეციალისტების მიხედვით თარიღდება, მისი მნიშვნელობა ენიჭება მას და შემდეგ უკვე მას ენიჭება, უკეთდება პასპორტი მას და ენიჭება თავისი პირადი, როგორც ჩვენ აქვს ჩვენი პირადი ნომრები, აი ესეთი პირადი ნომრები ენიჭება და მიდის უკვე სადმე დისაბა ფონდებში. აი ეს საფონდო ფონდის თემა თქვენ არ გიხსენებიათ და მოდი ვახსენოთ. მიდის ფონდებში. ახლა ყველა ნივთი ერთ ფონდში ვერ შევა, ხო, ეს ფაქტია. აი როგორ ფიქრობთ, კლასიფიკაცია ნივთების როგორ ხდება ფონდებში? როგორ ანაწილებ? თორნიკე, აბა შე როგორ ფიქრობ, ფონდების იდენტიფიცირება როგორ ხდება? როგორ ანალოგებენ ფონდებში ნივთებს, რის მიხედვით? თორნიკე, აბა როგორ ფიქრობ, შენ რა წარმოუდგენა გაქვს? ფონდებში დაცული ნივთები რის მიხედვით ჯგუფდებიან ან არ ჯგუფდებიან? ახლა ტანსაცმელი და ისა იარაღი ერთად მოხვდება, როგორ ფიქრობ? ალბათ პროცედურია ისე. სიძველის მიხედვით აჯგუფებენ ნივთებს? არა, პატივცემულო არ ხარ სწორი. არც მსგავსების მიხედვით, აბა? საუბარი. სამეურნეო საუბარი. აი, აი ყოჩა. კი ბატონო, თავის ქალე? არ არის ერთმანეთის, მაგრამ მსგავსებით გააჩნია შე რა მსგავსება იგულისხმე. არა, მის მანა ერთ მსგავსება. ხო. ნახეთ, არის არქეოლოგიური ფონდია, არის შუა საუკუნეების ფონდი, არის ხალიჩების ფონდი, არის კერამიკის ფონდი, ხო? არის ხის ფონდი. თქვენ წარმოიდგინეთ, ქვის, საფლავის ქვის ფონდიც კი არსებობს. ანუ თემატურად, საგნობრივად ერთნაირი ნივთები ჯგუფდება ერთ ფონდში. იმიტომ რომ ნახეთ, ყოველ წელს ამ ნივთებს ჭირდება შეწავლა, მოვლა, აი ჩვენ როგორც აი წამალი რო დაალევინო ადამიანს, ავად რო გახდება, ხო, ხო ხდებით, ხო, ჭირდება მოვლა, პატრონობა. ისე ჭირდება ამ ნივთს, ხო, მოვლა, პატრონობა, შეწამვლა, დამუშავება, რომ შესაბამისმა ჭიის ბაქტერია, ჭიის კვერცხმა და ბაქტერიებმა ეს ნივთები არ გააფუჭონ. ახლა ჩვენ რო ყველაფერი ერთად შევყაროთ, წარმოიდგინეთ, ახლა მოვიდა აი ეს სადენზინფექციო სამსახური და დაიწყო შეწამვლა, ხო? ეს ნივთები ფაქტიურად რა მოუვა? ასე არეულ ნივთებს. ერთისთვის კარგი იქნება, მეორესთვის დაიღუპება, მეორე დაიღუპება. აქედან გამომდინარე, ყველა ნივთი თავის ქაღალდის, ხო, ქაღალდი უნდა აღნიშნოთ კიდე, ტყავი და ქაღალდი, რომელსაც ცალკე ფონდია, ცალკე ფონდშია დაცული. მათ შესაბამისი სამსახური, შესაბამის დამუშავების მეთოდით ამუშავებს, ტყავს შესაბამისად, ლითონს შესაბამისად და ასე შემდეგ. მოკლედ, ფონდში დაცული ნივთები უკვე მშვიდად, წყნარად აგრძელებენ ცხოვრების ეტაპს ოღონდ სხვა გარემოში. აბა რა შემთხვევაში გადის ახლა? ნახე, 5 მილიონი ის არის მეთქი, აღნიშნე ექსპონატი და როგორ ფიქრობთ ახლა გამოფენებზე ვინ ხვდება? აი ვისაუბროთ როგორც რეალური რაღაცა ადამიანებზე რო ვისაუბრებთ, ისე ვისაუბროთ. რომელი ნივთი ხვდება აბა გამოფენაზე? რა თემატიკით? ხმალი ხდება? ხატრობა. ხატრობაც არის, ხმალიც ადებს ახლა მუზეუმში და
ბრილიანტებიც ადევს მუზეუმში. სასაბამი. 5 მილიონივე ხოვერ ვერ გამოიტანენ და ვერ იმას იზავენ, გამოფენენ დარბა. მაგის საშუალებაც არა აქვს, ხო? კი ბატონო, ნახეთ. გამოფენაზე ასე მე მივედი, ვარ მუზეუმის თანამშრომელი და გამოვიტანე ნივთი და გავიტანე საექსპოზიციო დარბაზში, ესეთი რამე წარმოუდგენელი არ ხდება. არის სპეციალური სამსახური ჯგუფი, რომელიც შეიმუშავებს საექსპოზიციო გეგმას, აიღებს თემატიკას, მაგალითად გვაინტერესებს რა, რა თემატიკა გვაინტერესებს? ხო, ავიღებს კერამიკას, მაგრამ ახლა თამთა კერამიკა ჩვენ რომ მოუყვეთ, იმდენი გვაქვს, იმდენი გამორიცხულია ამ კერამიკის მთლიანი სახეობა, გამოვიტანოთ და დავდოთ იმაში, რა ქვია, საექსპოზიციო დარბაზებში. არ არსებობს ეს გამორიცხულია. ჯერ მარტო ნატეხებია და რესტავრატორებს იმდენი სამუშაოები აქვთ ამ ნატეხებიდან, ერთმანეთს ეს პაზლებს როგორც აწყობენ, აი ესე უნდა შეაწებონ და შეაწყონ ყველაფერი, ხო? იმდენი სამუშაო აქვთ, რომ ნუ ეგ გამორიცხული ფაქტორია. ამ მათ სადინახავენ უბრალოდ. აი ესე თიხის ყუთებში უდებთ, დიდო ოთახებში, თარუებზე უდებთ და შენცა ნახადებას რატო არ? ეს ისელოდება მეცნიერებს, ისელოდება სამეცნიერო სტატიებს, ახალ კვლევებს, შეიძლება იმ პერიოდის ნივთი კიდე იქვე გათხრები. როგორ არის ისიც, გათხრებზე რომ მიდიან არქეოლოგები, ერთ ორი კვირიანი, მაქსიმუმ სამი კვირა ზაფხულის პერიოდში, ხო? ყველაფერს ხო ვერ წამოიღებენ. ისინი შემდეგ ისევ ისე იმ გათხრილ მასალას აყრიან მიწას, მოდიან მეორე ზაფხულში აგრძელებენ. ესეთი გათხრები შეიძლება გაგრძელდეს წლობით. ახლა იმ პირველ ეტაპზე ამოღებული ნივთები, რაც იპოვა არქეოლოგმა, ის რო წავიდნენ და გადაყარონ და აღარ შეინახონ, ხო, გამორიცხულია. ანუ ელოდება თავის მეორე ნაწილს, ანუ ეს ნივთი როცა მიდის უკვე მუზეუმში, მეორე წელს შემოსული მასალიდან შეიძლება მოხდეს და საოცარი ჭურჭელი აღდგეს. არ არის გამორიცხული, ანუ ყველაფერს ინახავენ და არავის არ ეგონოს, რომ ძალიან მარტივია. ო, შევყარე ნივთი, დავაგდე და всё, აღარა უვლი. არა, ნახეთ, განსაკუთრებით ახლა თამთამ ძალიან საინტერესო ის თემა შემოიტანა კერამიკა, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, რამდენი ნატეხია, თითეული ნატეხი უნდა დაინომროს. თითეულ პაწაწკინტელა ნატეხს უნდა კონდეს თავისი პასპორტი. მიხვდით და რამხელა შრომა უწეს ფონდის მცველს, რომ აი ეს ესეთ პატარა სათითაო ნატეხები, ჩემოტანილი ნივთები არაერიო შეინახოს, მოუვაროს, დანომროს, პასპორტიზაცია გააკეთოს მისი. ამიტომ კერამიკა ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ურთულესი და შრომატევადი მიმართულება იმაში, რა ქვია, სამუზეუმო ცხოვრებაში. მოკლედ, რაზე ვსაუბრობდით, ხო? აი ეს ხო, რომელი გამოდის? ხო, ეს სპეციალური ჯგუფი მუშაობს და იღებს ერთ თემას. აი, მაგალითად აიღო მესამე 1000 წლეულის თემა, ხო? მესამე 1000 წლეული ჩვენი წელთაღრიცხვით. ახლა უკვე ეს ფონდის მცველები, თავისი კურატორებით, ასისტენტ კურატორებით, მთლიანი ეს შემოქმედებით იმით კონცეფცია მიდის უკვე გაწერილია, რომ ამ პერიოდზე ვაკეთებთ გამოფენას და გარკვეულ ჯგუფთან ერთად, არქეოლოგებთან, ხელოვნებათმცოდნეებთან, ფონდის მცველებთან ერთად მიმდინარეობს არჩევა ეპოქის შესაბამისი ნივთების. გასაგებია? საუკეთესო, დიახ ბატონო, ირჩევა საუკეთესო, ირჩევა თემატიკასთან, გააჩნია კონცეფცია, რაზეა დაწერილი, იდეა რა არის ჩადებული, აი ამ გამოფენის მიზანი რა არის? გამოფენის მიზნის შესაბამისი ნივთები ირჩევა და აი ასე გამოდის ექსპოზიციაზე. აი ამის ნათელი მაგალითია ჩვენი, მაგალითად რა, აი ხატები არა გაქვთ ახლა თქვენ ნანახი. იარაღი ხო გაქვთ მუზეუმში ნანახი? ნანე, ხო, ანუ ჩვენ ერთად არ ყოფილვარ, შენ ეტყობა ის. აი მაგალითად იარაღისის, ხო, ვისაც გაქვთ ნანახი, იარაღის გამოფენა მესამე სართულზეა ეროვნულ მუზეუმში. როგორ ვითარდება იარაღი, ხო? როგორ განიცდის ტრანსფორმაციას? აი ეს არის წარმოდგენილი. მაგრამ აი ეს კავშირი როგორ მოხდა მე არ ვიცი, მაგრამ იქვია სამურავის იარაღი. ალბათ ექსპოზიციის ავტორების აზრით ეს იყო კავშირი ქართულსა და იაპონურ საომარ აღჭურვილობას შორის, ხო? ალბათ ამისი დანახება უფრო უნდოდა ექსპოზიციის ავტორს. ხვდებით ალბათ რასაც გააჩნია. მოკლედ
იდეა, კონცეფცია რა არის? გამოფენის. ამ თემატიკის შესაბამისად გამოვაქვთ ნივთები. მოდი აი ახლა აბა კითხები. კიდე აი ამ თემასთან რა მოკლედ ჩვენ ძალიან მშრალად ასე მოკლედ კიდე არ შეიძლება ამ თემაზე საუბარი უფრო ბევრი შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ აი რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ ახლა თქვენ, აბა რა კითხები გაქვთ, რა წამოვიდა, რა გაინტერესებთ აბა მარიამ? ანუ ყველაზე რთული შესანახი არტეფაქტი რა არის? ანუ მყარი მასალა შედარებით უფრო აი ლითონი, ქვა, უფრო ეს არის ადვილად შესანახია. უფრო რთული შესანახია სამოსი და ქაღალდი. იმიტომ რომ ეს მუდმივად მეთვალყურეობის ქვეშ სინათლე მათ შეიძლება გააფუჭოს. თუ ფონდში, ფონდის მცველს დარჩა ფარდა გადაუფარებელი დაუშვათ და ნივთია დარჩა მაგიდაზე. ის უკვე 2 საათში, 3 საათში მზისხივების ქვეშ უკვე გაფუჭების რისკის ძალიან დიდ ალბათობის ქვეშ ხვდება. ასევე ქაღალდი. ქაღალდიც ძალიან ფაქსი და ძალიან რთული მოსავლელია, იმიტომ რომ მასთანაც აი ასეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ მუდმივად ხდება ეს რა ქვია, ანუ ჰაერში არსებული ბაქტერიებიდან აი ჭამელი ჭის გავრცელება და მუდმივად უნდა შეინახოს. აი ქვას ეს ამბავი არ ემუქრება. ლითონთანაც ძალიან ადვილად აგვაქვს საქმე, იმიტომ რომ ნახეთ, ლითონი გააჩნია სად მოხვდება, რა გარემოში მოხდება, მიწის ნიადაგის რა ტერიტორიულ არეალშია. თუ ის რა ქვია, ლითონი მოხვდა მშრალ გარემოში, ის იქნება და იდება საუკუნეები, ისე რომ შეიძლება არც არაფერი არ დაემართოს და პირიქით ლითონს საოცარი თვისება აქვს. თვით დაცვის ინსტინქტი ერთვება, თვით დაცვის აი ამას მოურჩები და მე თუ გნება, თვით დაცვის ინსტინქტი ერთვება და ეს თვით დაცვა რა არის, იცით? იკეთებს მწვანე მოცისფრო ფერის შეფერილობას. ამას ეწოდება დაპატინება, ანუ პატინა, კეთილშობილი პატინა. თუ ყვითელი მინარევები გაჩნდა, ყვითელი აბჯარივით გაიკეთა უკვე ლითონმა, ეს არის არაკეთილშობილი დაპატინების მეთოდი. მიხვდით ხო? ანუ ეს უკვე ჟანგოა და გაფუჭებულია. ანუ კეთილშობილი პატინა და არაკეთილშობილი პატინა. კეთილშობილი პატინას რიგ შემთხვევაში ტოვებენ ისე როგორც არის და ინახავენ და არაკეთილ შეჭმულს უკვე ძალიან რთულად არის უკვე საქმე. ამიტომ ნივთი რა გარემოშია, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ეს მარტო იმაზე არა, რა ქვია, ლითონზე არა, სხვადასხვა ნივთებზეც ასია. რაც უფრო მშრალ გარემოში ხდება ნივთი, მით უფრო მიწაზეა საუბარი შიგნით, მით უფრო კარგად ინახება იგი. რაც უფრო სველ გარემოში ხდება, მით უფრო რთულია მისი შენახვა. ფონდებში ეს ორი მიმართულება ყველაზე ისეთი შესანახია რა, ძნელად შესანახია. ახლა თვითონ ანუ ახლა გადავიდეთ თემაზე. როგორი საიდან წამოვიდა ეს იდეა, ალბათ გაინტერესებთ ხო? ვინ შექმნა ეს მუზეუმი, საიდან დაარსდა, სად ჩაეყარა საფუძველი, პირველი სამუზეუმო შენობა სად აშენდა, რა დანიშნულება ჰქონდა მას და ასე შემდეგ. კარგით. დავიწყოთ მოკლედ. აი ნახეთ, ეს არის ნახეთ მუზეუმი, რომლის სახელწოდებაც ძველ ბერძნული სიტყვიდან მუზეიონიდან მოდის. მუზეუმებისთვის განკუთვნილ ადგილს ნიშნავს, მუზების ტაძარს. ძველ ბერძნული მითოლოგიით თანახმად მუზა იყო მოაზროვნე. თქვენ გაქვთ ნასწავლი მითოლოგია. აბა რამდენი მუზა არსებობდა ბერძნულ მითოლოგიაში? ვინ მეტყვის? ბევრი? ვინ თქვა 9? მე. ყოჩახ. ყოჩახ, აი ახლა მე თქვენ გაჩვენებთ. აი რა არის განათლება, ხო? აი ესენია ის მუზები, ის 9 მუზათაგანი, რომელიც ძველ საბერძნეთში
ზევსისა და ტიტანით მნემნოსის, ეს არის ქალღმერთი, რომელმათი ქალიშვილები არიან და ნუ ჰესიოდეს გადმოცემის თანახმად 9 დღისა და 9 ღამის განმავლობაში მათი კავშირის შედეგად დაიბადა ეს 9 ქალიშვილი, აი ეს 9 მუზა, რომელთაგან ყოველ მათგანს ერთნაირად დაჯილდოებულები იყვნენ სიმღერისა და ცეკვის ნიჭით. ეს მუზა ქალღმერთები ყველა დროის პოეტების შთაგონების წყარო გახდნენ, იყვნენ ხო და ცხოვრობდნენ პარნასზე. მოდი აბა შევხედოთ ახლა ეს რისი მუზები არიან. ნახეთ, ეს პირველი კალიოპე, ეპიკური პოეზიის მუზა. ანუ მისი მნიშვნელობა, ანუ მისი მფარველობის ქვეშ არის თხრობითი გზით უმეტესწილად, ანუ პოეზიის მუზა. ხო, ახლა პოეზია, ეპიკური პოეზია, ეპიკური პოეზია რა არის? სინამდვილის ასახვა თხრობითი გზით. ავტორი უმეტესწილად არ ფიგურირებს. მიხვდით ეპიკური პოეზია რა არის? ხო? და ეპიკური პოეზიის მფარველი მუზათაგანი ერთ-ერთი ყოფილა კალიოპე. მეორე მელპომენე, ტრაგედიის მფარველი მუზა. აბა ტრაგედია რა არის, ვინ იცის? როდესაც სპექტაკლში არის ცუდი მოვლენა და ვტირი ვართ ხოლმე, ხო? და რაღაცა განცდებში ვართ. ეს არის ტრაგედია. მესამე ევტერპე, ლირიკული პოეზიის მუზა. აბა არ წაიკითხოთ, ისე მითხარით, ლირიკული პოეზია რა არის? ნახეთ, ლირიკაში გადმოცემულია ავტორის პირადი მისწრაფება, განცდა, შთაბეჭდილება, რასაც ცხოვრებისეული მოვლენებისაგან იღებს. შემდეგ თალია. თალია ვინ არის აბა? კომედიის მფარველი მუზა. კომედია ვიცით რაც არის, ხო? კომედია. აბა შემდეგი, ერატო, სასიყვარულო პოეზიის მფარველი მუზა. ნახე, ერატო სახელიც ისეთი აქვს, ხო? ეს არის სიყვარულის მფარველი მუზა ყოფილა. ტერფსიქორა, ცეკვისად გუნდური გალობის მუზა, წარმოდგენილია ქალად, რომელსაც ხელში ლირა უჭირავს. ნახეთ, აი ეს არის, ეს ახლა ნახეთ, იცი რა არის? სკულპტურებია, შემდეგ ძველბერძნული და ძველრომაული. თქვენ არ გეგონოთ ახლა ის არა, ხო, მითოლოგიის დროინდელი სკულპტურები? არა, ეს უბრალოდ ნიმუშები მაქვს აღებული ძველი ბერძენი და რომაელი სკულპტურები, როგორ გამოსახავდნენ აი ამ იმებს, რა ქვია, მითოლოგიურ პერსონაჟებს. ჩვენთვის რომ მითოლოგია მათთვის, აი ჩვენთვის როგორი და როგორც დღეს ჩვენი რელიგია, ძველი ბერძნებისთვის ეს მითოლოგიური პანთეონი ასევე მნიშვნელოვანი და ასევე ძალიან შთამბეჭდავი იყო სხვათა შორის და ძალიან ფართო პანთეონი ღმერთთა ფართო პანთეონი ჰქონდათ და ძალიან ისა რა ქვია, ბევრი ღმერთი ყავდათ, ხო? პოლიჰიმნია. აბა პოლიჰიმნია რის მფარველი იქნება? აბა ხეცურიანი, შენ გათვითცნობიერებული ყოფილხარ იმაში მითოლოგიაში და აბა იქნება ესეც, იცოდე? პოლიჰიმნია. ჰიმმრავალი, ხო, აი რომ გადავთარგმნოთ, თამთა სწორია. ჰიმმრავალი. აი ესეთი პირდაპირ გადათარგმნა ამ სიტყვის ასე გამოგვივა. ცეკვის მფარველი მუზა. მოგვიანეთ იგი პანტომიმათა მფარველ ქალღმერთად შერაცხეს. გამოსახავდნენ ატრიბუტების გარეშე. პანტომიმა ვიცით რაც არის, ხო? ვინ მეტყვის პანტომიმა რა არის? არ გამაგიჟოთ ახლა. ხო. ანუ ცეკვა ხმის გარეშე, ცეკვა მეთქი, თეატრალური წარმოდგენა ხმის გარეშე, როდესაც მოძრაობებით, პლასტიკური მოძრაობებით არის გადმოცემული სათქმელი და სხვათა შორის ძალიან სერიოზული და ძლიერი პანტონიმის გუნდი გვყავს ჩვენ თეატრი შალიკაშვილის ხელმძღვანელობით და ძალიან სირცხვილი რო არახართ ნამყოფები. მაგრამ პრინციპში ძალიან ხშირად საზღვარგარეთ უწევთ მოღვაწეობა და გასვლა იმდენად კარგ სპექტაკლებს დგავენ. კლიო, აბა ეს ვინ არის? კლიო, ისტორიის მუზა. გამოსახავდნენ პაპირუსით ხელში. პაპირუსი ვიცით რაც არის, ხო? ეს არის მცენარე, რომელთაც საწერ მასალას იყენებდნენ უძველეს დროში და ყველაზე საინტერესო მეცხრე მუზათაგანი არის ურანია. და რატო? ურანია გახლავთ ასტრონომიის მფარველი მუზა. ერთ-ერთი ლეგენდის თანახმად, თავიდან 8 მუზის შექმნას ფიქრობდნენ
ღმერთები, მაგრამ ზევსმა თქვა, რომ მუზათაგან ყველა დაჯილდოვე თუ რაღაცა ნიჭითო, მაგრამ გამოგრჩაო ასტრონომია. ასტრონომია, ვიცით, არის მეცნიერება ვარსკვლავებისა და პლანეტების შესახებ. და ისიც ძალიან აქტუალური იყო ჯერ კიდე, აი, ჩვენს წელთაღრიცხვამდე საბერძნეთში უამრავი საუკუნის უკან ბერძნულ ცხოვრებაში, ხა? და ყველა დავაჯილდოვეთო და ეს დაგვრჩა მხოლოდ ასტრონომიაო. აქედან გამომდინარე დაემატა მეცხრე, თორე ისე გეგმაში ღმერთებს რვა მუზა ყავდათ გეგმაში მოაზრებული და აი ეს მეცხრე მუზათაგანი ერთ-ერთი აი ეს ურანია გახლდათ. პლანეტა ურანის სახელი შეარქვეს. ურანია სხვებთან შედარებით გამორჩეულად უყვარდათ ოლიმპოს ღმერთებს და ზევსის საყვარელი მუზათაგანი იყო. გავიგეთ ხო? ესე იგი, საიდან ახლა რატო მოუყევი ახლა მუზების ამბავი? რატო მოუყევი? აბა რატო დავაკავშირეთ მუზა და მუზეუმი ერთმანეთს? აბა ვინ მეტყვის? ხო, მუზების საპატივცემლოდ შეარქვეს. და აქედან წამოვიდა ეს სიტყვა, მაგრამ ის რა ქვია, შემდგომ უკვე ის ჩვენ განვიხილავთ, ვინ იყო აი ამ სიტყვის პირველი შემქმნელი, პირველი მამამთავარი. რაც შეეხება ახლა მუზეუმს, ხო, მუზეუმში ინახება მატერიალური და არამატერიალური კულტურის ამსახველი ნიმუშები, ასევე ადამიანის გეოგრაფიული გარემოს ან ბუნების ამსახველი მასალა. რა ეს ყველაფერი რაც პირველ წყაროს შეადგენს. ახლა განვიხილოთ რა არის მატერიალური და არამატერიალური კულტურის ძეგლები. მატერიალური კულტურის ძეგლი რა არის? სწორი, ანუ ნივთიერი მასალა, რასაც ხელით ვეხებით. არამატერიალური კულტურული ძეგლი რა შეიძლება იყოს? ტრადიციები, სწორია. კიდე? სიმღერა, ცეკვა, ხალხური შემოქმედება, ზეპირსიტყვიერებით გადმოცემული მოთხრობების ზღაპრები და ასე შემდეგ. ანუ ესე იგი, ეს ერთი სახეობის ნივთებით შეიძლება იყოს და მეორე სახეობის ნივთებით შეიძლება იყოს. სამუზეუმო ნივთები შეიძლება დავიყვანოთ ორ ძირითად სახემდე: ადამიანის მიერ გეოგრაფიული გარემოდან ამოღებული მასალა და ადამიანის ხელით შექმნილი მასალა, ხო? ორი ძირითადი ჯგუფია მუზეუმში განთავსებული. აბა ვინ მეტყვის ახლა, რომელია გეოგრაფიული გარემოდან აღებული მასალა? აბა მინერალები კიდე? ბოტანიკური მასალა, ხო? ესეც ბოტანიკო. აი, ნახე, შეხედეთ სურათებზე არის. ბოტანიკური მასალა შეიძლება იყოს პალეონტოლოგიური ან ზოოლოგიური მასალა, რომელსაც ადამიანის ზემოქმედების კვალი არ ამჩნევია. გასაგებია? და პირველ წყარო, ანუ შენახვის მეთოდის გულისხმობ. და მეორე არის ესე იგი, რომელიც ადამიანის მიერ არის შექმნილი. აი მეორე გვერდზე, აი მაგალითად ხატი, ხო? ნახეთ, აი ეს რეალიტის თასი მინდოდა მეჩვენებინა თქვენთვის, რა საინტერესოა. ეს ყველა მიცით ეს რეალიტის თასი, ხო? გახსოვთ ეს თასი? სურათი გათხრების დროს, როგორ წვიმიანი ტალახიანი ამინდი იყო და როგორ არის პირველ წყარო, ან პირველად როგორ ნახეს ეს თრიალეთის თასი რა მდგომარეობაში იყო. ესე იგი, მეორე ნივთები, რომელიც ადამიანის ზემოქმედება, ანუ ნივთები, რომელსაც ადამიანის ზემოქმედები კვალი არ აქვს და რომლის შექმნაში ადამიანის მონაწილეობა არ მიუღია და უშ მეორე კატეგორია არის უშუალოდ ადამიანის შემოქმედებასთან, მის შრომასთან, სულიერ მოღვაწეობასთან დაკავშირებული ნივთები. კარგით. ალბათ საინტერესო იქნება იმის გაგება, თუ საიდან ჩაეყარა საფუძველი მუზეუმს. საიდან წამოვიდა ეს მცნება და რატომ მოუვიდა თავში ადამიანებს, რომ დაეწყოთ შემგროვებლობა და ნივთების შენახვა. აი ახლა აქ ნახეთ უძველესი დროის, ეს არის ძველბერძნული ნიღაბი, ეს ლითონის ის რა ქვია თასი, ეს გითხარით უკვე რაც არის და ეს ბოლოც ასევე ერთ-ერთი საინტერესო არტეფაქტია, უძველესი ოქროჭედლობის საუკეთესო ნიმუშს წარმოადგენს. აი პირველყოფილი ადამიანი და ეს წმინდა ნინოს ჯვარი და რატო ახლა აი ეს ნივთე, აი ეს ორი ნამუშევარი. მუზეუმების როგორც თავისებური საზოგადოებრივი ანუ დაწესებულებების წარმოშობა შეიძლება ვივარაუდოთ უძველესი დროიდან. და რატო? ჯერ კიდე უძველესი დროიდან ოჯახებში ადამიანები მათთვის სასურველი ადამიანის აღჭურვილობას, მათთვის სასურველი ნივთის, მათთვის სასურველი ადამიანის ანუ
უკვდავს აყოფათ, ინახავდნენ სხვადასხვა ნივთებს და ეს ნივთები თაობიდან თაობას გადაეცემოდა, ხო? აი ეს პირველ წყაროდ რაც შეიძლება ვიგულისხმოთ, აი ასეთი ნივთებიც ჩვეულებრივი სამუზეუმო ექსპონატებად შეიძლება ჩავთვალოთ, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გარკვეული ძვირფასი ნივთი ოჯახიდან ოჯახს გადაეცემა, ესეც შეიძლება განვიხილოთ არ სამუზეუმო ნივთად, არა ცუდი შედარება, არტეფაქტად შეიძლება განვიხილოთ. ნახეთ, დავაკვირდეთ, ასე ხდება სამ ექსპონატები და არტეფაქტები ძალიან უამრავია ეკლესიაშიც, ხო? ეკლესიაშიც. ასევე ნახეთ ეს წმინდა ნინოს ჯვარი. ჩვენ ვთქვით რომ წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში და თავისი თმებით ვაზისგან გააკეთა ჯვარი. სავარაუდოდ ეს ჯვარი დროთა განმავლობაში ამ თმებით რო იყო შეკრული დაიწია და ეს ფრთები ანუ გვერდითა მხარეები ამიტომ აქ დაშვებული. საბოლოო ჯამ წმინდა ნინოს ჯვარი ძალიან ბევრი დიდი ისტორია აქვს, სხვადასხვა ვისხელში მოხდა და საბოლოო ჯამში რუსეთის იმპერატორის ალექსანდრე პირველის ბრძანებით 1802 წელს წმინდა ნინოს ჯვარი ქართულ მხარეს გადმოეცა და ამჟამად საქართველოს საგანმანათლებლო ჯვარი თბილისის სიონის საკათედრო ტაძარშია დაბრძანებული. აი წმინდა ნინოს ჯვარი არის თუ არა ექსპონატი? როგორ ფიქრობთ? მიუხედავად იმისა, რომ მუზეუმში არ ინახება, მაინც წარმოადგენს ექსპონატს. აი ეს ნათელი, ეს ნივთი ნათელი მაგალითია იმისა, რომ შეიძლება ეკლესიაშიც უამრავი ექსპონატი იყოს. ანუ ეკლესია ერთგვარ შესანახ ჭურჭელს წარმოადგენს ამ ძვირფასი ნივთებისას. აი კიდევ სად შეიძლება აღმოჩნდეს და სად შეიძლება იყოს უძველესი არტეფაქტები. აბა ვინ იცნობს ამ სასახლეს, რომ რა სასახლეა ეს? კრეტაზე კნოსის სასახლე. ხო ვიცით რომელია კნოსის სასახლე? მითები, მითის თანახმად ანუ უბრალოდ არქიტექტორმა დედალოსმა რომ ააშენა და შიგნით რომ ეს მინოტავრი იყო და რო ჭამდა ახალგაზრდა გოგო. ხო ვიცით ეს მითი? ანუ აი ნახეთ, ამ ლაბირინთში მიდიოდა, აი ამ სასახლეში მიდიოდა ეს ამბავი. კნოსოსის სასახლე კუნძულ კრეტაზე, ნახეთ, აი ამ სასახლეზეა ლაპარაკი. კნოსოსის სასახლე კუნძულ კრეტაზე ძველი წელთაღრიცხვით მეორე 1000 წლეულის შუახანებში შუახანებით უნდა ანუ ათარიღებენ არქეოლოგები და მკვლევარები. იგი პირველად აღმოაჩინა მინოს კალოკერინოსის მიერ იქნა აღმოჩენილი, ხოლო 1900 წლიდან მას უკვე ისა რა ქვია არტურ ევანსი 35 წლის განმავლობაში არტურ ევანსი თხრიდა ასე რომ თქვათ. ნახეთ, როგორია შიგნით სასახლე, როგორი საინტერესო მხატვრობა აქვს. უამრავი თიხისა და კერამიკის ნივთებია აღმოჩენილი. ასევე აი ამ ეს სასახლე, ნუ აქ გაურკვეველია ეს სასახლე რატო დაინგრა, აქ მცხოვრებმა კრეტაზე მცხოვრებმა ხალხმა რატო მიატოვეს და რატო წავიდნენ, ეს მეცნიერებისათვის დღემდე უცნობია, მაგრამ აქ არის აღმოჩენილი უამრავი საინტერესო ნივთი. გარდა იმისა, რომ კედლის მხატვრობა, გარდა იმისა, რომ აი ესეთი ლაბირინთია, რომლიდანაც თავის დაღწევა ძალიან რთულია, ხო, არის უამრავი ნივთი. ანუ კნოსოსის სასახლე ერთ-ერთ პირველ წყაროდ შეგვიძლია ვივარაუდოთ როგორც არტეფაქტების თვალსაზრისით, შენახვის თვალსაზრისით. აქ აღმოჩენილი ნივთებიც ასევე სამუზეუმო ექსპონატებად და აქ დავანებული ნივთებიც შეგვიძლია მოვიაზროთ. აბა ახლა აი ამ სურათს თუ ისტორიიდანაც გეცოდინებათ, მეფე აშურბანიპალი, ხო? ყველაზე მნიშვნელოვანი რეფორმა რა გააკეთა მეფე აშურბანიპალმა? ეს ვიცით, რომ დიდი შუამდინარეთის ერთ-ერთი უძლიერესი მეფე იყო, რომელმაც ძალიან დიდი კვალი გადატოვა ისტორიის, ხელოვნების, იურისპრუდენციის, მედიცინის და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მიმართულებით. აბა რატო უნდა იყოს აშურბანიპალი ჩვენთვის აი ამ მნიშვნელოვანი? მან ერთ-ერთი ყველაზე ისეთი საკვანძო ობიექტი რა შექმნა? სწორია.
ბიბლიოთეკა ნინევიაში შექმნა მან აშურბანიპალი, ეს არის ასურთა მეფე, რომელმაც შექმნა სასახლის ბიბლიოთეკა ნინევიაში, რომლის მშენებლობა უკავშირდება აი ამ მეფეს მისი ბრძანებით. თვითონ ეს ქალაქი, ნახეთ, ის შესასვლელი ნინევიის შემორჩენილი არქიტექტურა, როგორი შესასვლელია, ხედავთ, როგორი კარიბჭეა, როგორი საინტერესო. და გადაიქცა ასურეთის დედაქალაქად, გადაიქცა სამეფო დედაქალაქთან. ნინევიაში შეიქმნა იმ დროისათვის უდიდესი და უნიკალური ბიბლიოთეკა, რომლის ნანგრევებში აღმოჩნდა დაახლოებით 30,000 ლურსმული დაწერი თიხის ფირფიტა. ლურსმული დამწერლობა ვიცით ხო, როგორი დამწერლობაც არის? ანუ ძალიან გავს ლურსმნის ფორმებს აგავს და აქედან გამომდინარე ეს დამწერლობა, ამიტომ შეარქვეს ლურსმული დამწერლობა. და ყველაზე მეტი ლურსმული დამწერლობის ნიმუში, ყველაზე უძველესი დროის დამწერლობიდან შემორჩენილია ლურსმული დამწერლობის ნიმუშები. და რატომ? რატომ, აბა? რაზე ხდებოდა წერა? თიხის ფირფიტებზე ხდებოდა წერა. მათთვის ყველაზე სასურველი მასალა, იოლად მოსაპოვებელი მასალა იყო თიხა. აქედან გამომდინარე ისინი წერდნენ თიხის ფირფიტებზე და თიხა ასე თუ ისე ქაღალდან ახალ ლერწამთან და პაპიროსთან შედარებით ძალიან მყარი მასალაა და უფრო შედარებით მყარი მასალაა და ამიტომ შემოგვჭა ამდენი 30,000 ლურსმული ნაწერი თიხის ფირფიტა. ამ თიხის ფირფიტაზე წერდნენ, კალმათ იყენებდნენ ლერწმის ყლორტებს, თლიდნენ ლერწამს და აი იმაზე, რა ქვია, სველ, ჯერ კიდე სველ თიხაზე აი ამ ლერწმის ღეროთი წერდნენ. ანუ ეს რა შეიცავდა ახლა აი ეს ჩვენი აშურბანიპალის ბიბლიოთეკა? იგი შეიცავდა ლურსმული ნაწერი ათეულობით ათასი თიხის ფირფიტისაგან იყო შემდგარი, რომელიც შეიცავდა სხვადასხვა დროის ასურელ და ბაბილონურ ისტორიას, რელიგიას, მაგიურ და სამეცნიერო ტექსტებს. კერძოდ აქ იპოვეს პირველად გილგამეშის ძველი ბაბილონური ეპოსის ტექსტი. გილგამეში გაიარეთ ისტორიაში? ერთ-ერთი საყვანძო თხზულება, ასე რომ ვთქვათ, მითოლოგია, გილგამეშის ეპოსი, აი ამ შუამდინარული ცივილიზაციისთვის რამდენიმე თავია აღმოჩენილი და ახლა იმ დღეს ვკითხულობდი კიდე ბოლო კიდე ერთი გილგამეშისეული ეპოსის ერთ-ერთი ფრაგმენტი აღმოაჩინეს და თუ არ ვცდები, მგონი ჩავსვი და გაჩვენებთ იმას. ანუ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეპოსია, ეს გილგამეშის ეპოსი. ეს გილგამეში იყო მათი პირველი, რომ ვარაუდობ, რომ მათი მეფე იყო და რაღაც თავგადასავლებთან არის მისი ცხოვრება დაკავშირებული. წავიდა, დატოვა სასახლე, მოგზაურობა დაიწყო და რაღაცა ძალიან ბევრი ისინი შეხვდა, რა ქვია, განსაცდელები და აი ამ ეპოსს ეძღვნება ეს გილგამეში. ხო, გილგაძველი ბაბილონური ეპოსის ტექსტები და სხვა პირველხარისხოვანი ძეგლები, რომლებიც დედნებისა თუ ასლებით სახით შეუკრებიათ აშურბანიპალის განკარგულებით. მკვლევართა ვარაუდით, აშურბანიპალი თავდაპირველად ქურუმობისთვის ემზადებოდა და კარგად იცოდა ლურსმული დამწერლობა. სწორედ ამ ფაქტს მიაწერენ მეფის განსწავლობისადმი ინტერეს და ასეთი გრანდიოზული ბიბლიოთეკის შექმნას. აი ეს რაც შეეხებოდა კიდევ პირველ წყაროს და აი ახლა გაჩვენებთ მე თქვენ, როგორ გამოიყურება სატაძრო ბიბლიოთეკა აშურბანიპალის. ნახეთ, ეს არის რეკონსტრუქცია, ანუ აღდგენილი მაკეტი. ნახეთ, ძალიან ლამაზია, ხო? ბრატი, მოგწონს? ბაბილონში? ხო, ეს არის სატაძრო ბიბლიოთეკა, არა, ნინევიაში. ასევე, აი ნახეთ, აი მქონია ჩასმული სატაძრო ბიბლიოთეკა. ნახეთ, როგორ ფილებზია, ნახეთ, შეხედე, როგორ ფილებზია შექმნილი ლურსმული დამწერლობის ნიმუშები. დიდია? ბატონო? ზოგი დიდი ფილებია თიხის, ზოგი პატარა. აი ნახე, ეს მაგალითად ხელში ეტევა. აი გილგამეშის ეპოსის მეხუთე ფირფიტა, სადაც გილგამეშია. ეს გახლავთ გილგამეში თვითონ გამოსახული მათი გმირი. ძალიან ისეთი აქტუალური ტიპაჟია შუამდინარული ისტორიაში ეს გილგამეში და ძალიან ბევრი ეპოსური ნაწარმოები ეძღვნება მას. ნახეთ,
და ეს არის მეხუთე ფირფიტა, სადაც აი ამ მეფის მოგზაურობის შესახებ არის ნავარაუდები. ნახეთ, შუმერული ხო, აქადური ეპოსის გმირი. ურუქის ლეგენდარული მეფე, რომლის სახელი ნახსენებია შუმერების მეფეთა სიაში. შუმერულ სიმღერებში გამოყვანილია როგორც ენერგიული და გამბედავი ჭაბუკი მეფე, რომელსაც სახიფათო თავგადასავლებისაკენ მიუწევს გული. ეპოსი აქადურ ენაზე თიხის 12 დაფაზე ლურსმული დამწერლობით არის შესრულებული და დაახლოებით 3000 სტროფს მოიცავს. მეცნიერების ვარაუდით გილგამეშის ეპოსი ჩვენს წელთა რიცხვამდე მე-17 საუკუნეებში შესრულებული და ამჟამად ბრიტანეთის მუზეუმში ინახება. ანუ ყოფილა თუ არა ეს უძველესი ნივთები იმის საფუძველი, რომ გამხდარიყო არტეფაქტი სამუზეუმო, ხო? იყო ალბათ, თუ არა, როგორ ფიქრობთ? იყო, კი, რა თქმა უნდა. ანუ ესე იგი, ჯერ კიდევ უხსოვარ დროში არსებობდა, ანუ მე რისკენ მიმყავს საუბარი. მიხვდით, ჯერ კიდევ ჩვენს წელთა რიცხვამდე ძალიან ბევრი წლების წინ არსებობდა ადგილები, სადაც ხდებოდა ნივთების, არტეფაქტების შენახვა, დაცვა, მაგრამ მას მუზეუმი არ ერქვა. მიხვდით? ანუ ეს ჩავთვალოთ, რომ არის ჩანასახები. ანუ დღემდე ნახეთ ეს გილგამეშზე რატო გავამახვილი, ასე ძალიან ყურადღება არ ვიცი, მაგრამ ნახე კიდევ ერთი ფირფიტა. დღემდე შემორჩენილი გილგამეშის ეპოსის 12 ფირფიტას შორის მე-12 განსხვავებული შინაარსისა და ნაწარმოების საერთო კონტექსტიდან ამოვარდნილია. აი ეს არის მე-12, რასაც ახლა თქვენ ხედავთ. იგი სავარაუდოდ სხვა ავტორის მიერ მოგვიანებითაა დაწერილი. გილგამეშის მე-12 ფირფიტის ერთ-ერთი ნაწილი მოგვითხრობს წარღვნის შესახებ. აი რატო დავწერე, ხედავთ, რატო ჩამისვია ეს? წარღვნის შესახებ, იცით რომელი წარღვნის შესახებ არის მოთხრობილი? წარღვნა სად მოხდა? ნოეს ამბავი არ გახსენდებათ? სხვათაშორის ნოეს უკვე დადასტურებულია ის ფაქტი, რომ ნოეს ეს წარღვნის ამბავი მოხდა შუამდინარულ ტერიტორიებზე, აი იმ ადგილებზეა ეს წარღვნა, აი ეგ არის საუბარი, რასაც აი ეს თიხის ფირფიტებიც ადასტურებენ, რომელიც შემდგომ ძველი აღთქმისა და ბიბლიურ ტექსტებშიც გვხვდება. ანუ ბიბლია და ზოგადად ეს ჩვენი, რასაც ბიბლია მოგვითხრობს, ციდან არ ჩამოვარდილა, რაღაცის საფუძველზე იქნა დაწერილი, აი ამისი თქმაც შეგვიძლია. ასევე ჩვენი ბიბლია, ხო, ეს არტეფაქტებია, რომ იცოდეთ უძველესი. მე-12 ფირფიტა 1872 წელს აღმოჩნდა ბრიტანეთის მუზეუმის ლურსმული დამწერლობის ძეგლების კოლექციაში. ანუ ამით რისი თქმა გვინდა, იცით? იმდენი ნივთია, რომ ბოლომდე ყველა არც არის გაშიფრული. აი ეს გილგამეშის მე-12 ფირფიტა, რომელიც გილგამეშის ეპოს ასახავს, 1872 წელს აღმოჩენილა. ესეც ერთგვარი არტეფაქტია. აი ახლა ეს ჩვენ გადავედით უკვე ალექსანდრიის ბიბლიოთეკაზე. აი კიდევ ერთი პირველ წყარო სამუზეუმო კოლექციების დაცვისა. ეს იყო დიდი ბიბლიოთეკა ეგვიპტეში, ალექსანდრიის ბიბლიოთეკა, რომელიც ჩვენ ვიცის ერთ-ერთი სამყაროს ერთ-ერთი უდიდესი წიგნსაცავი იყო, რომელიც აშენდა ძველი წელთაღრიცხვის მე-3 საუკუნეში ეგვიპტის მეფის პტოლემეოს მეორის მიერ ეგვიპტის ქალაქ ალექსანდრიაში. ბიბლიოთეკა ანტიკურ სამყაროში უდიდეს საცავს წარმოადგენდა და 400,000-დან 700,000-მდე ხელნაწერი ტექსტი ინახებოდა, ხო? ეს ტექსტები ინახებოდა გრაგნილების სახით. ბიბლიოთეკის ფუნქცია ფართოდ იყო გავრცელებული, მისი ცხოვრობდნენ, სწავლობდნენ, მოღვაწეობდნენ სამეცნიერო გადამწერები. Ну, ძალიან დიდი საგანმანათლებლო მოღვაწეობა მიმდინარეობდა. სხვათაშორის, ასეთივე საგანმანათლებლო, ახლა იმ პერიოდის არ არის, მაგრამ ასეთივე საგანმანათლებლო მოღვაწეობა ჩვენთანაც მიდიოდა, ალბათ თუ გაიხსენებთ შუა საუკუნეებში საქართველოში. რომელი იყო? რომელიც ჩვენ, ანუ საცავათაც შეგვიძლია, წიგნსაცავათაც შეგვიძლია მოვიაზროთ, აბა, რა იყო ესეთი? აკადემია. აკადემია რომელი იყო? იყალთოს აკადემია, გელათის აკადემია, არანაკლები დანიშნულებისა და მნიშვნელობის იყო. იგი ჩვეულებრივი სამეცნიერო ცენტრი იყო. ჩვეულებრივი მათ შეგვიძლია ბიბლიოთეკათაც შეგვიძლიათ მოვიაზროთ, იმიტომ რომ იქ ხდებოდა ძალიან ისეთი საგანმანათლებლო, ძალიან რთული პროცესები და სკოლაც ჰქონდა, ბავშვებსაც აგზავნიდნენ, შემოქონდათ უამრავი ლიტერატურა, ხდებოდა პლანეტებზე დაკვირვება და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ არაფრით არავის არ ჩამოურჩებოდი თუ ალექსანდრიაში არსებობდა
და მაგრამ ნუ პერიოდიზაცია რა თქმა უნდა არ ემთხვევა ერთმანეთს, მაგრამ თუ იქ არსებობდა ჩვენთანაც იყო ძალიან საინტერესო კერები. Ну, амая ам Александреевич ასეთი მოღვაწეობა მიმდინარეობდა და ძველი წელთაღრიცხვის 48-57 წელში თქვენ ძალიან კარგად იცით რა მოხდა აი აქ. იულიუს კეისარმა დალაშქრა ეგვიპტე, საომარი მოქმედებების დროს ქალაქში ცეცხლი გაჩნდა, წაეკიდა ბიბლიოთეკასაც და რის შედეგადაც წიგნების ნახევარი განადგურდა, დაიწვა და მერე შემდგომ რაღაცა ნაწილი გადმოიტანეს და სხვა ადგილებში ინახავდნენ, მაგრამ სამწუხარო ფაქტი უდიდესი ნაწილი მაინც განადგურებულია. აი ესეც პირველი სამუზეუმო პირველ წყარო შენობისა, თუ სად შეიძლება შეინახო ინას, თუ სად რა თემაში შეიძლება მოვიაზროთ როგორც მუზეუმი. ახლა მინდა მე თქვენ გაჩვენოთ აი ესეთი იმპერატორები. ნახეთ, აი მაგალითად ლუციუს კორნელიუს სულა. სულა თქვენ ისტორიაში იცით როგორი მართველი იყო, ხო? შემდეგ არის აი აქ მოყვანილი მყავს რამდენიმე ისეთი, ნუ უმეტესი იმპერატორების ამ თემას უკავშირდება, მაგრამ აქ რამდენიმე წარმოდგენა შეგვიძლია. ეს იყო პომპეუს მაგნუსი, გნეუს პომპეუს მაგნუსი, ერთ-ერთი ძლიერი და ყველაზე შთამბეჭდავი ფიგურა რომის იმპერიაში, მარკუს ლიცინიუს კრასუსი, გაიუს იულიუს კეისარი, ეს ყველაზე შედარებით ისეთი ჰუმანური და რეფორმატორი იმპერატორი, ხო? რატომ მოვიყვანი აბა თქვენი აზრით? ახლა თქვენ მე მითხარით, მე ცოტა ხანს დავისვენებ. თქვენ მე მითხარით, რატომ მოვიყვანე ეს იმპერატორები? არა, ნუ არა აქ ახლა ამ სახელებს აქ მნიშვნელობა, უბრალოდ ჩავთვალოთ, რომ მე მოვიყვანე მაგალითად იმპერატორები. თქვენ რატო გონიათ ამ იმპერატორებს? მე რატო ჩავსვავდი აი ამ მუზეუმთან რა კავშირში შეიძლება იყოს? რატი? მიდი. კონდაც სასახლეები და ამ სასახლეებში რა კონდათ მე? არა, ისტორიის შეცვლა ჩვენი ამის რა ქვია საკითხი, ანუ მიზანი არ არის, ეს არ არის ის თემა. კაი, იყო სასახლეებში ბიბლიოთეკები. ეს ხალხი პატივცემული, ეს საზოგადოება, რომელიც თქვენ აქ ყავთ წარმოდგენილი, იყვნენ დამპყრობლები, ხო? ძირითადად ბრძოლობდნენ, ომობდნენ და ნალაფარის სახით მოქონდათ უამრავი მასალა. და თქვენ იცით როგორ პატიო მოყვარე და სიმდიდრის მოყვარული ხალხი არიან, ხო? და თქვენ კარგად იცით რა ფუფუნებაში ცხოვრობდნენ. ჯერ მარტო მათ გაიმპერატორობაზე რამდენი ცოცხალი სულიერი არსება ყდებოდა. ეს ხო ადამიანური რესურსია, რა? და ამას გარდა რა მათ ნადიმებში და დროსტარებაში და ნუ რა ვიცი რამდენი მოკლედ უყვარდათ ფუფუნება. აქედან გამომდინარე ისინი იყვნენ დამპყრობები, მოქონდათ ძალიან დიდი ნაალაფარი, ძალიან დიდი ქონება, რომელიც მათ სასახლეში უკვე ივანებდა ბინას, ასე რომ ვთქვათ. იქ იყო, ანუ ეს ნაალაფარი, ძვირფასი ნივთები, ესეც ერთგვარი არტეფაქტებია, რომელიც სასახლეებში, არა მარტო რომის სასახლეებში, არამედ ჩვენი მეფეების სასახლეებში და ყველა მეფის სასახლეში იყო ასეთი ამდაგვარი არტეფაქტები, რომელიც გარკვეულწილად ბევრი მათგანი უკვე შემდგომ სამუზეუმო ექსპონატად იქცა. ანუ ესეც ერთგვარი ჩანასახობრივი, პატარა ჩანასახობრივი მონაკვეთია სამუზეუმო ცხოვრებისა. რომის იმპერატორობის ამის შემდგომ, ნუ რა ხდება ახლა, როგორ გრძელდება აი ეს თემატიკა. პირველი, ალბათ გაგიჩნდებათ ახლა კითხვა გასაგებია, ესე იგი შეიძლება აი ეს მითოლოგიიდან, ძველი ბერძნული ისტორიიდან დაწყებული, აი მამდე რომის იმპერიიდან, რომის იმპერიამდე დამთავრებული, ყველგან შეიძლება შევინახოთ ნივთები და ყველა ეს ნივთის შენახვის ადგილი იყოს მუზეუმის პირველ წყარო, ხო? მუზეუმის შენობის პირველ წყარო. მაგრამ ოფიციალური მუზეუმის თემატიკა ძალიან საინტერესოც ჩდება და ეს ხდება იტალიაში. ჩვენ გავიარეთ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გავიარეთ ირაკლი და აბა ვინ მეტყვის? ვინ იყო ის პირველი ადამიანი, რომელმაც აი ამ გვარ ადგილს მუზეუმი უწოდა? არ გადავარ შემდეგ სლაიდზე, მანამ არ მეტყვით აბა. ვინ იყო ის ადამიანი, რომელმაც პირველმა სამუზეუმო ეგრეთ წოდებული სახლი ააშენა
კაი, არიციან, ყოჩა ხთქენ, აბა? არ გაგიგიათ თქვენ ლორენცო მედიჩი? გაგიგია თუ არა? გაგიგია, ხო? კარგი. ახლა ვინ იყო ეს პატივცემული ადამიანი, რომელმაც არა მარტო მუზეუმებში, არამედ ევროპაში მოახდინა გადატრიალება ამ გვარმა? ესე იგი, ვინ იყო ლორენცო მედიჩი? იგი გახლავთ ფლორენციული უდიდესი სახელმწიფო მოღვაწე, ფლორენციის რესპუბლიკის მმართველი, აღორძინების ეპოქის ხელოვნების, პოეზიის, მეცნიერების თავდადებული მფარველი და მეცენატე. ზოგადად მედიჩების გვარი არისტოკრატული წარმოშობის არ იყო. სამაგიეროდ მათი რამდენიმე თაობა საკუთარი ოჯახისთვის სახელისა და პატივის მოსახვეჭად მფარველობდა და აფინანსებდა იმ დროის გამორჩენილ ფილოსოფოსებს, ხელოვანებს. ამ გვარის მამამთავარი კოზიმო მედიჩი, ანუ აი ლორენცოს ბაბუა იყო კოზიმო მედიჩი, რომელმაც აი ამ მედიჩების გვარის სიძლიერეს ჩაუყარა საფუძველი. კოზიმო მედიჩიმ აღორძინების პერიოდში, ჩვენ ვიცით, რომ ჩამოაყალიბა ფილოსოფოსთა გაერთიანება, ეგრეთ წოდებული პლატონის სკოლა, რომელშიც თავმოყრილი იყვნენ იმ დროის მოწინავე მოაზროვნეები სხვადასხვა მიმართულებით. მათ ერთგვარად აღორძინეს ანტიკური ფილოსოფია და თავიანთ ნაშრომებით უდიდესი გავლენა იქონიეს რენესანსის ეპოქის მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებაზე. ლორენცომ, ანუ კოზიმო მედიჩმა 1454 წელს, ანუ მე-15 საუკუნეში ფლორენციის ცენტრში საკუთარ საცხოვრებელი სასახლე პალაცო მედიჩი რიკარდო ააგო. აი ეს სასახლეა მის მიერ აგებული და აი ეს არის პირველი სამუზეუმო შენობა, დავიმახსოვროთ. პალაცო, ხო, ეს იყო მონუმენტური, მასიური და ძალზე შთამბეჭდავი ნაგებობა, მაგრამ მედიჩების აზრით ეს არ კმაროდა და მათ სურდათ ნებისმიერ სტუმარს, უცხოელს თუ იტალიელს, ნათელი წარმოდგენა შექმნოდათ მათი ოჯახის სიმდიდრესა და ძლევამოსილებაზე. ფლორენციის ამ სასახლეში მოწყობილი იყო სიძველეთა და ხელნაწერთა საცავი. სწორედ აქ მედიჩების ცნობილ ბაღებში ჩამოყალიბდა პირველი სახვითი ხელოვნების აკადემია. აი ეს იცით რომ აკადემია, პირველი სამხატვრო აკადემია, სადაც მოხდა ჟანრების გაყოფა, ხო, დაბალი და მაღალი ჟანრი. ანუ სადაც მოხდა, კიდევ რა მოხდა? ხო, ანუ მხატვრებმა სწავლა დაიწყეს. მხატვრები აღარ იყვნენ შეგირდები, მხატვრები აღარ იყვნენ ხელოსნები. მათ იღებდნენ პროფესიულ განათლებას და ეს სწორედ მედიჩების გვარის დამსახურებაა. მაგრამ ირაკლი ნახე რა ხდება. მედიჩებს იმის დარდი კი არ ქონდათ, რომ არა, რა თქმა უნდა მეცენატე გვარი იყო, მაგრამ პირველ რიგში მისი გვარი, ეს გვარი არ იყო დიდებული გვარი და სულ იმის წარმოჩენაში იყვნენ და იმის სახელის მოხოჭაში იყვნენ, რომ მედიჩებს მოეპოვებინათ გავლენა და ავტორიტეტი. მედიჩები ხვდება საფრანგეთის სამეფო კარის იმაზე რა ქვია, კარზეც, ესპანეთის სამეფო კარზეც, იტალიის სამეფო კარზეც. ანუ დრო და დრო მათი კავშირები ძალიან ფართოვდებოდა. მათი ინტერესი იყო თავიანთ სასახლეებში, აი ამ სასახლეში დაცული დიდი სიმდიდრე, ეჩვენებინათ დიპლომატებისთვის, ეჩვენებინათ სტუმრებისთვის, თვით მეფეს ვინც მოსდიოდა სტუმარი, აუცილებლად მედიჩების სახლში უნდა მოეყვანა, იმიტომ რომ ამ გვარს სურდა თავისი ძალა უფლების და თავისი ამ პატივმოყვარული გრძნობების ძალიან სააშკაროდ და ფართო მასშტაბით გამოტანა. და მოახერხა კიდევაც მინდა გითხრათ, ეს ისტორიაში ეს გვარი შევიდა როგორც ერთ-ერთი უნიკალური, არა მარტო სამუზეუმო მიმართულებით, ნახეთ, პირველი საბანკო, პირველი ბანკი ამ ადამიანმა ჩამოაყალიბა კოზიმომ. დაუდო სადავე პირველ ბანკს და ეს პირველი ბანკის შენობა შემდეგ, ანუ ეს იტალიის სხვადასხვა ქალაქებშიც გავრცელდა და ნუ ევროპაში ხო გავრცელდა. ხო, ანუ ამ პირჩაკ ჩამოყალიბებულა პირველი ასახვითი ხელოვნების აკადემიაც. კოზიმოს შვილიშვილი ლორენცო მედიჩი იყო ევროპის პირველი ბიბლიოთეკის და მუზეუმის დამაარსებელი. ანუ პირველი ბიბლიოთეკა და პირველი მუზეუმიც აი ამ მედიჩების გვარს უკავშირდება. ეს ძალიან ნიშანდობლივია. ცნება მუზეუმი ევროპაში გავრცელდა მას შემდეგ, რაც ლორენცო მედიჩმა ასეთი სახელი შეარქვა ფლორენციის სასახლეში მოწყობილ სიძველეთა ხელნაწერთა
ნაწერს საცავს, სადაც თავს იყრიდა მსოფლიოში ცნობილი ხელოვანების ძეგლები, რომელთა მედიჩების ოჯახის სტუმრებს სიამოვნებით აჩვენებდნენ. სტუმრები ხშირად სამეფო კარზე მოსული სხვადასხვა ქვეყნის დიპლომატები, ელჩები და მაღალი სოციალური ფენის წარმომადგენლები იყვნენ, რომელთაც თავიანთ ქვეყანაში მნიშვნელოვან ნაწილად გაიტანეს ლორენცოს სასახლის ამბავი. ზოგადად კი ეს პერიოდი აღორძინების ხანა სამუზეუმო ცხოვრების განვითარების ახალი ტალღით აღინიშნება. გასაგებია? ანუ ესე იგი, ამ ადამიანმა ჩამოაყალიბა, ამ გვარმა ჩამოაყალიბა პირველი სამუზეუმო და საბიბლიოთეკო შენობები, რომლებიც შემდგომ გავრცელდა და განევრცო მთელს ევროპაში. რითი ივსებოდა ახლა ეს პირველი, ხო? და ყველამ, ანუ შემდეგ უკვე მეფეებმა უკვე გადაწყვიტეს აი ამ ლორენცოს მიბაძვის მაგალითზე, თავიანთ სასახლეში უკვე ყიდულობდნენ ექსპონატებს და თვითონაც აი ასე იმაშვებოდნენ, რა ქვია, როგორც ლორენცოს ჰქონდა გამოფენილი ამ შვიდ ოთახში, თავისთან სასახლეში ამდაგვარი წესით ჰქონდათ გამოფენილი. ამ პერიოდში ნახეთ რა ხდება ახლა. ძალიან გაიზარდა ექსპედიციების როლი. ანუ არქეოლოგიურ სამუშაოებსაც ეყრება საფუძველი. ეს დავიმახსოვროთ. ანუ აღორძინების პერიოდი, გარდა იმისა, რომ მუზეუმი ჩამოყალიბების პერიოდია, არქეოლოგიური თვალსაზრისით ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მეფეები უკვე და ეს დიდებულები აფინანსებენ გარკვეულ მეცნიერებს, რომლებიც მიდიან ნივთების მოსაძებნად. აი ამისი ერთ-ერთი მაგალითია ნათელი ნაპოლეონის მოგზაურობა. გახსოვთ? აბა, ვის ახსოვს ნაპოლეონი, რომ 300 ადამიანთან ერთად, 300 ავტორიტეტთან, ას მეცნიერ ავტორიტეტთან ერთად წავიდა იმის ეგვიპტის დასალაშქრად? რა იპოვეს იქ? აბა, რა აღმოაჩინეს? ისტორიაში კი არა, ეს ხელოვნებაშიც ისწავლეთ თქვენ. რატი გახსოვს? როზეტის ქვა, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ეგვიპტური ენის გაშიფრას, ხო? შამპინიონი, ასეთი მეცნიერი, რომელიც ექსპედიციაში ახლდა ნაპოლეონს, მან მოახერხა რამდენიმე წლის მერე აი ამ იმის, რა ქვია, გაშიფრა აი ამ როზეტის ქვის და ეგვიპტური ანბანი აი აქედან მივიღეთ. აი ასეთ სამეფო სასახლეებიდან შემდგომ უკვე ევროპაში განერწო ეს სამეფო სასახლეებში აი ეს ნივთების დავანების პროცესი და აი ასეთ კაბინეტებს ეწოდებოდა პირველად სამეფო კარზე შექმნილ ასეთ პატარა სამუზეუმო კაბინეტებს ეწოდებოდა კუნსტკამერები. გერმანული სიტყვა და ნიშნავს იშვიათი საგნების კაბინეტს. სხვადასხვა იშვიათი საბუნებისმეტყველო, ისტორიული, ეთნოგრაფიული თუ არქეოლოგიური კოლექციის საცავი. პირველი კუნსტკამერა რუსეთში დაარსა, რამდენადაც არ უნდა გაგვიკვირდეს, პირველი კამერა დაარსებულია რუსეთში პეტრე პირველის მიერ ნევის პირას 1727 წელს. პეტრე დიდმა მუზეუმი მიუძღვნა ბუნებისა და ადამიანთა იშვიათობის უცნაურობებისა და იშვიათობებს, ინახავდა ამ კუნსტკამერაში სხვადასხვა ანომალიების მქონე ადამიანებსა და ცხოველების დიდ მასალას და აი ვიზუალურად აი ასე გამოიყურება ახლანდელ რეალობაში. ალბათ მაშინ სულ ცოტა სხვანაირი იყო ეს უცნაური, ეს პირველი კუნსტკამერა აი ასეთი სანქტ-პეტერბურგში, ესე იგი პეტრე პირველის მიერ იქნა დაარსებული. ასევე აი სამეფო სასახლეებში ჩამოყალიბდა მიუნც კაბინეტი, ესეც გერმანული სიტყვა და მიუნც კაბინეტი ნიშნავს მონეტების კაბინეტს, აი ეს. ანუ მიუნც კაბინეტი ნიშნავს მონეტების კაბინეტს, საცხელი ჩაეყარა იტალიაში მე-15-მე-15 საუკუნეში. მან სახელმწიფოებრივი ხასიათი მიიღო და ევროპაში დაარსდა 5 დიდი ნუმიზმატიკური კაბინეტი: ლონდონში, პარიზში, ვენაში, ბერლინსა და პეტერბურგში. ანუ ესეც მიუნც კაბინეტი ერთ-ერთი აი ესეთი მე-15 საუკუნეში ერთ-ერთი საინტერესო მიმართულება მუზეუმების თვალსაზრისით. შემდეგი არის ნატურალ კაბინეტები, ესეც გერმანული სიტყვა და ნატურალ კაბინეტი გერმანული სიტყვაა და ესეც ნიშნავს საბუნებისმეტყველო დარგების კაბინეტს, სადაც თავს უყრიდნენ მნიშვნელოვან საბუნებისმეტყველო, ეთნოგრაფიულ და ნუმიზმატიკურ, ზოოლოგიურ და მხატვრული ღირებულებების მქონე იშვიათი ნიმუშებს.
აქედან გამო, აქედან ყველაზე სახელმოხვეჭილი ცენტრი, რომელიც დღესაც აოცებს თავისი მდიდარი კოლექციებით მნახველებს, არის ფლორენციაში მე-16 საუკუნეში. ფლორენციის ამჟამად უფიცის ხელოვნების გალერეა. ესე იგი, ევროპაში ერთ-ერთი, ესე იგი, ყველაზე უძველესი არის უფიცის გალერეა, რომელიც პირველ მუზეუმათად შეგვიძლია ჩავთვალოთ. აი ამ პირველი მუზეუმის შემდგომ ეს სახელწოდება მუზეუმი, რა თქმა უნდა, არ იცვლებოდა. ამ ეგრეთ წოდებული კაბინეტების შემდგომ პირველი მუზეუმი არის უფიცის მუზეუმი, რომელსაც შემდეგ მოყვება კაპიტოლიუმის მუზეუმი. კაპიტოლიუმის მუზეუმი მოყვება, პიტის გალერეა მოყვება და ლუვრის მუზეუმი მოყვება. შემდგომ დრეზდენის ცვინგერის მუზეუმის და ერთ-ერთი ყველაზე დიდი გიგანტი მინდა დავასახელო, ეს არის პეტერბურგის ერმიტაჟი და ტრეტიაკოვკა, რომელიც არ ჩამოუვარდება აი ამ თავისი როგორც სიძველი, თავი და ასევე ექსპონატთა რაოდენობით აი ამ ევროპულ სამუზეუმო გიგანტებს. მოკლედ, ეს რაც შეეხებოდა მსოფლიო მუზეუმების ისტორიას, დაგემშვიდობებით, აბა დროებით და წარმატებებს გისურვებთ.